მოგესალმებით, მე გახლავართ ქალაქ თბილისის მე-60 საჯარო სკოლის მოსწავლე ნიკოლოზ ბიძაძე. თემა ნერვული სისტემა, თავის ტვინი და ზურგის ტვინი. ნერვული სისტემა ბიოლოგიური სისტემაა, რომელიც ცენტრალური თავისა და ზურგის ტვინი და პერიფერიული ანუ ვეგეტატიური ნაწილებისგან შედგება. ცენტრალურ ნაწილს მიეკუთვნება თავისა და ზურგის ტვინი, პერიფერიულს ნერვული კვანძები, მათგან გაუმავალი ნერვები და ნერვული წნულები. ვეგეტატიური ნერვული სისტემა წარმოდგენილია სიმპათიკური და პარასიმპათიკური ნაწილებით. მათი მოქმედება ურთიერთსაწინააღმდეგოა. მაგალითად, სიმპათიკური ნერვული სისტემა აძლიერებს და ახშირებს გულის რიტმულ მუშაობას, პარასიმპათიკური კი თრგუნავს მას. თავის ტვინი წარმოდგენილია მოგრძო ტვინით, ხიდით, ნათხემით, შუა ტვინით, შუამდებარე ტვინით და ნახევარსფეროებით. თავის ტვინში რუხი ნივთიერება ცალკეული გროვების სახით გვხვდება, თეთრი ნივთიერების შიგნით. რუხი ნივთიერება ტვინსა და ნათხემს გარს ეკვრის და ქმნის თავის ტვინის ქერქს. მთელი ნერვული სისტემა წარმოდგენილია ნერვული ქსოვილით. იგი ემსახურება ორგანიზმის გარემოსთან შეგუებასა და შინაგანი ერთიანობის შენარჩუნებას. ნერვული სისტემა აგებულებით ურთულესია და მრავალმხრივ ფუნქციებს ასრულებს. გრძნობათა ორგანოების მეშვეობით აკავშირებს ორგანიზმს გარემოსთან, არეგულირებს თითოეული ორგანოს ფუნქციებს, ათანხმებს სხვადასხვა ორგანოების მუშაობას ერთმანეთთან, განაპირობებს აზროვნებას, მეტყველებას, დამახსოვრებას, ემოციებს და სხვა ფიზიკურ პროცესებს. თავის ტვინი ადამიანის ნერვული სისტემის ცენტრი. მდებარეობს თავის ქალაში. ადამიანის თავის ტვინი და სხვა ძუძუმწოვრის ტვინი რაიმე ძირეულით არ განსხვავდება, მაგრამ არის სამჯერ დიდი, ვიდრე სხეულით იმავე ზომის სხვა ძუძუმწოვარი. ადამიანის თავის ტვინი რთული აგებულებისაა. იგი ყველაზე პლასტიკური ორგანოა ორგანიზმში. ახალშობილის ტვინი 300-400 გრამს იწონის, ზრდასრულის კი 1400-1500 გრამია. თავის ტვინი მოთავსებულია თავის ქალაში. თავის ტვინს დაზიანებებისგან თავის ქალის გარდა ასევე იცავს მენინგიალური გარსი, რომელიც აკრავს მას გარედან. ეს გარსი 3 შრისგან შედგება: შიგნითა, შუა და გარეთა შრისგან. თავის ტვინი კი ესე გამოიყურება. ზურგის ტვინი ცენტრალური ნერვული სისტემის ნაწილი. იგი ფილოგენეზში ვითარდება ნერვული სისტემის განვითარების ბადებრივი და კვანძოვანი ეტაპების შემდეგ და პირველად გამოხატული აქვს ლანცეტას, როგორც ყველა ქორდოვანთა ლულოვანი ნერვული სისტემის საწყისი ელემენტი. თავის ტვინის ჩამოყალიბებამდე ზურგის ტვინი განაგებს ყველა სასიცოცხლოდ აუცილებელ ფუნქციას. ზურგის ტვინი რუხი ნივთიერებების ბირთვებით ახორციელებს თავის რთულ და ნაირფეროვან მოქმედებას. ზურგის ტვინი უზრუნველყოფს ნერვულ გამტარობით კავშირს მთელ ორგანიზმსა და თავის ტვინს შორის. ამდენად, თუ ცეფალიზაციის ეტაპამდე ზურგის ტვინის თეთრი ნივთიერება ახორციელებდა კავშირს პერიფერიასთან ან თავისავე სეგმენტებს შორის და საკმაოდ სუსტად იყო გამოხატული თავის ტვინის განვითარების პარალელურად და მისი დონის შესაბამისად, ზურგის ტვინის თეთრი ნივთიერება ივსება ახალი გამტარი ბოჭკოებით, რომლებიც ზურგის ტვინზე გავლით აკავშირებენ თავის ტვინის პერიფერიასთან. მაღალი განვითარების ორგანიზმებში ზურგის ტვინი წარმოგვიდგება ორი უმნიშვნელოვანესი სასიცოცხლოდ აუცილებელი ფუნქციით. ერთი, როგორც ნერვული სისტემის ერთ-ერთი ცენტრალური მარეგულირებელი ორგანო, მეორე, როგორც მაგისტრალური დამაკავშირებელი ნერვული გზა თავის ტვინსა და ორგანიზმს შორის. ზურგის ტვინი კი ასე გამოიყურება. მადლობთ ყურადღებისთვის.